მოგესალმებით მეგობრებო. მე პულსარი ვარ, თქვენ ვიდეოგეიმ ვოჩერს სახლზე იმყოფებით და დღეს ვისაუბრებთ ახალ რუკებზე. როგორც იქნა ვეგემ შემოგთავაზ ახალი 12 HD რუკა. მე მინდოდა სტრიმის გაკეთება ამ ცვლილებების შესახებ, მაგრამ შემდეგ ვიფიქრე რომ ჯობდა ჩემი სათქმელი ერთი პატარა ვიდეოში მეთქვა და ამით დამეზოგა თქვენი დრო. დიდი ხანია გვპირდება ვეგი ახალ ვიზუალურ მხარეს თამაში. თავიდან საუბარი იყო რომ ეს ყველაფერი გაკეთებულიყო ჰავოკის მეშვეობით. იყო კიდევაც ჰავოკზე გაკეთებული თამაშის რამოდენიმე ვიდეო. შემდეგ განაცხადეს რომ ჰავოკი კომპიუტერებისგან დიდ რესურსს მოითხოვდა და ეს ყველაფერი გაურკვეველი დროით გადაიდო. აქვე ვორგეიმინგელებმა დაზინეს რომ მათი აუდიტორიის უმრავლესობა თამაშს კალკულატორებით თამაშობდა, ანუ სუსტი კომპიუტერებით და ჰავოკის შემოტანა თამაში უმტკივნეულოდ არ ჩაევლიდა. ახლა კი ვეგა გვპირდება რომ ამ ახალი გრაფიკით FPS-ის ხრივ მნიშვნელოვანი ცვლილებები არ იქნება. დიდი ხანია თამაში მოითხოვდა ახალ ვიზუალურ მხარეს, რადგანაც ის გრაფიკა, რაც დღეს არის ტანკებში, არ შეეფერება 2017 წელს და იმ მასშტაბებს, რომელზეც დღეს World of Tanks-ია გასული. ალბათ მარკეტინგულ თვალსაზრისით სწორი ნაბიჯი იქნა გადადგმული, რადგანაც ბოლო პერიოდში ხშირად არის საუბარი იმაზე, რომ ტანკებში ახალი მოთამაშეების შემოდინება ძალიან შემცირდა. ამ ცვლილებებით კი შესაძლებელი იქნება თამაშის რეანიმირება მოთამაშეების მოზიდვის მხრივ. ამ ვიდეოს ასახა თქვენ უცხერთ ახალ გრაფიკაზე გადაღებული. გრაფიკული სეტინგებიც ის დავაყენე, რაც ჩვეულებრივ მიყენია თამაშში და რაც ხედავთ, პირდად უფრო ცუდი ვიზუალია იგივე გრაფიკული სეტინგებზე, რაც ამ მეტაპზე ძირითად სერვერზეა. რა თქმა უნდა, ეს პირველი იტერაცია და ამ მდგომარეობით რაიმე დასკვნების კეთება ნაადრევია, კიდევ ბერუსება იქნება, მაგრამ მეტი ფაქტია, რომ ამ ახალი გრაფიკით სიამოვნების მიღება შესაძლებელი მხოლოდ ძლიერი კომპიუტერებით იქნება შესაძლებელი. ის პრობლემები კი, რაც თამაში დიდი ხანია არსებობს, მაგალითად ცუდი ბალანსი, ჩიტერები, გოლდები, ჯავშანის არარსებობა და არტილერია, ამჯერად იქნა გვერდით გადადებული და ძალიან დიდი რესურსი იქნა რუკების შექმნაზე დახარჯო, რაც World of Tanks კომფორტულს არ გახდის და სიამოვნების მიღების კოეფიციენტი თამაშიდან ისევ კითხვის ნიშნის ქვეშ რჩება. ჩვენ ის გადახშენია რომ დავიტოვოთ იმედი რომ ადრე თუ გვიან ვეგე ჩვენს მოგვაქცევს ყურადღებას, პროგრესულად მოაზროვნის საზოგადოებას და თამაში იქნება გარკვეული ცვლილებები შეტანილი მათთვის, ვინც ამ თამას უკვე არაერთი წელია თამაშობს. აი ეს იყო სულ რაც მე მინდოდა თქვენთვის მეთქვა ამჯერად ამ პატარა ვიდეოში. როგორც ყოველთვის, თუ მოგეწონთ ეს ყველაფერი დალაიქეთ, თუ არა დისლაიქი და კომენტარები დაეხმარება ვიდეოს დახს განვითარებაში. მე პულსარი ვიყავი, დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის.